საერთაშორისო და ევროპის მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციების პრეზიდენტებს შეხვდა ბათუმი. მაგიდის ჩოგბურთის მსოფლიოს ახალგაზრდულ სერია 2025 მასპინძლობს. ტურნირის ფარგლებში საქართველოს სპორტის მინისტრმა შალვა გოგოლაძემ საერთაშორისო მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტ პეტრა სიორლინგთან და ევროპის მაგიდის ჩოგბურთის გაერთიანების პრეზიდენტ პედრო მოურასთან სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე 2027 წელს საქართველოში ევროპის ჩემპიონატის ჩატარების შესაძლებლობა განიხილეს, რაზეც სტუმრებმა ქართულ მხარეს ხარდაჭერა აღუთქვეს. საუბარი ასევე შეეხო მიმდინარე ტურნირის სამომავლო თანამშრომლობის გარმოვებისა და საქართველოს მაგიდის ჩოგბურთის განვითარების პერსპექტივებს. შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ საქართველოს მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გურამ გოგოლაძე და სპორტის, ტურიზმისა და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის პრეზიდენტი ტარიელ ხეჩიკაშვილი. საქართველოს მაგიდის ჩოგბურთს მსოფლიო ახალგაზრდულ სერიას უკვე მეოთხედ მასპინძლობს, თუმცა წლევანდელი შეჯიბრება ყველაზე მასშტაბურია და მასში 20 ქვეყნის 163 სპორტსმენი მონაწილეობს. დღეს მქონდა შესაძლებლობა შეხვედროდი მაგიდის ჩოგბურთის მსოფლიო და ევროპის ფედერაციის პრეზიდენტებს. მათთან შეხვედრის დროს ჩვენ განვიხილეთ საქართველოში მაგიდის ჩოგბურთის განვითარების საკითხები, ასევე 2027 წელს საქართველოში, კერძოდ ბათუმში ევროპის ჩემპიონატის ჩატარების საკითხი. გავსი შემთხვევა, როდესაც საქართველოს სტუმრობს მსოფლიო და ევროპის ფედერაციის პრეზიდენტი, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა მხარდაჭერისა საქართველოს ეროვნული ფედერაციის მიმართ. დღეს ამ შეხვედრამ საქართველოს სპორტის მინისტრთან დაგვანახა, რამდენად მნიშვნელოვანია სპორტის საქართველოში. ჩემთვის როგორც მაგიდის ტენისის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტისთვის სასიამოვნოა იმის ნახვა, თუ როგორ ვითარდება სპორტის ეს სახეობა საქართველოში და ეს ტურნირიც, რომელმაც 20-ზე მეტი ქვეყანა დააინტერესა და მიიზიდა. ამიტომაც მიხარია, რომ ვხედავ, როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ მეტი და როგორ შეგვიძლია განვავითაროთ ეს სპორტი. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ ვიხილეთ მართლაც ნაყოფიერი დაპირებები ამ სპორტის განვითარებისთვის. ქვეყანაში ჩატარდება ევროპის ან მსოფლიოს ტურნირები, აგრეთვე შესაძლებელია ჩემპიონატები. მოხარულები ვართ, რომ ფონდმა თავის მისია ძალიან წარმატებად შეასრულა. ფონდის ინიციატივა, რომ ჩაეტარებინა მსოფლიო თასის ეტაპი და ამ ტურნირის ორგანიზებაში, რა თქმა უნდა, ერთგვარი ხიდი იყო როგორც სახელმწიფო სტრუქტურებს შორის, ესე კერძო სექტორს შორის. ეს წარმატებად ჩავაბარეთ ეს გამოცდა და ამ ტურნირის მაღალ დონის ჩატარების აღიარება არის ის, რომ ასეთი მაღალი რანგის სტუმრები გვესწრნენ. ახლა კი მეტეოროლოგ კობა ფარტენაძის ინფორმაცია